9 აპრილს დაცემულ მამულიშვილთა მემორიალთან მოქალაქეები დილის 4 საათიდან იკრიბებიან. აქ იმყოფებოდნენ პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი გიორგი მარგველაშვილმა და გიორგი კვირიკაშვილმა 29 წლის წინ რუსთაველის გამზირზე საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისათვის დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს და მემორიალი გვირგვინებით შეამკეს. მათ ასევე დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ეს საუბარია იმის თაობაზე, რომ ცივი ომი დამთავრდა 7-ად. მე მინდა ყველას გავახსენო, რომ აი აქ საქართველოში, როდესაც მიმდინარეობდა ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და ბრძოლა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, მათ შორის აი ამ ქალებისა და ბავშვების და მაშინდელი ეროვნული მოძრაობის საშუალებით ეს ომი აქ არ იყო ცივი. ეს ომი, ამ ომს მაშინ ეწირებოდნენ ჩვენი მოქალაქეები და მადლობა მათ ღვაწლს იმისთვის, რომ ჩვენ თავისუფალი ვართ და მე მგონი იმ ქვეყნებმაც, რომლებმაც 7-ად დაასრულეს ცივი ომი და უკეთესი ცხოვრებით ცხოვრობენ, მათ კეთილდღეობაშიც აი ამ ადამიანების ღვაწლი და ჩვენი ეროვნული მოძრაობის და საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ბრძოლის დიდი წვლილი არის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თარიღი განსაკუთრებით იმიტომ, რომ 100 წლის იუბილეს აღნიშნავთ, 1918 წელს გამოცხადებული პირველი რესპუბლიკის თარიღიდან. განსაკუთრებულია ეს კონსოლიდაცია, რომელიც მოყვა 9 აპრილს, რომლის მსგავსიც მე არ მახსენდება, და სწორედ ასეთი კონსოლიდაციით და ასეთი გაერთიანებით, მთელი ქვეყნის გაერთიანებით, ჩვენ უნდა განვამტკიცოთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, ჩვენ უნდა ავაშენოთ ძლიერი საქართველო, ჩვენ უნდა გავამთლიანოთ ჩვენი ქვეყანა და დავრჩეთ ერთგული იმ იდეალების, რომლისთვისაც იმ ადამიანებმა, რომლებიც აქ იდგნენ 9 აპრილის ღამეს, თავი გაწირეს. დიდი მადლობა.